გამარჯობათ, მეგობრებო, პირდაპირ ეთერში ვართ დიანა ექიმთან ერთად და ვიწყებთ ჩვენ დღევანდელ ვებინარს. დღეს ცოტა ადრე მომიხდა დაწყება 5 წუთით, მოდის მოგიწვით, ვინც მოვა, შეგიძლიათ თუ შემოგვიერთდეთ ჩვენს ვებინარს. მეგობრებო, გაგეცნობით, იმიტომ რომ ვგრძნობ, რომ საკმაოდ ასეთი შთაბეჭდილება შემექნა მე, როცა ვადევნებ თვალყურს ჩემს ჯგუფს, ისტორიკება დიანა ექიმთან ერთად, რომ ბევრი არ კითხულობს სრულად, ან ჩემ მონაცემებს ვინ ვარ, რა ვარ, ან არ კითხულობს ყველა პოსტს, არ უსმენს ვებინარებს და ესეთი ამოგლეჯილი კონტექსტი და კითხვები მომდის და არასრული წარმოდგენა აქვს თუ რა ხდება აქ, ხო? ანუ ისტორიკება დიანა ექიმთან ერთად, ეს არის ქართულ ენოვანი ჯგუფი. მე შექმნილი სულ ორი თვეა და სტატისტიკაც შესაბამისად საკმაოდ კარგად ამაყ ყველანაირი რეკლამის გარეშე და ჩემი მცდელობებიდან და ჩემი ტექნოლოგიური რაღაც ხრიკებიდან გამომდინარე მე ეს ყველაფერი გამომდის და საკმაოდ კარგად ჩემი აზრით. და მინდა გაგეცნოთ თუ ვინ ვარ. ხო, მე ვარ დიანა ახლედიანი, ექიმი, თერაპევტი, ტრადიციული და არატრადიციული მედიცინის მცოდნე და სპეციალისტი, ფუდ კოუჩი. ქართულ ინტერნეტ სივრცეში მე შექმნილი ეს ჯგუფი ისტორიკება დიანა ექიმთან ერთად, სადაც ვატარებ ვებინარებს, აი ამას, რასაც თქვენ ხედავთ და რასაც თქვენ უსმენთ, ასევე ვწერ პოსტებს ჩემ ჯგუფში და ვატარებ ინდივიდუალურ კოუჩინგს, ანუ ინდივიდუალურ სწავლებებს სწორ კვებასთან დაკავშირებით, სწორი კვების სისტემასთან უფრო სწორედ დაკავშირებით და მე შევქმნილი სწორი კვების სისტემა არის მეშვეობითად მე შველი ადამიანებს, ვინც მოდიან ჩემთან ინდივიდუალურ პირად კოუჩინგში. ხა მე ცოტა მინდა შევეხო ამ თემას, სანამ დავიწყებდი სულ ყოფილად, სანამ გადავალ ვებინარის თემაზე. საქმე იმაშია, რომ სისტემა, რომელიც მე შევქმნილი, ეს არის სულ ყოფილი ფიზიოლოგიური თვალსაზრისით. და ეს არის სრულყოფილი იმ თვალსაზრისით, რომ მე არამარტო სწორკვებას ვასწავლიაქ, არამარტო უწერ ინდივიდუალურ რაციონებს, თუ საჭირო არის ეს, არამედ მე ჯერ მკურნალობ სხვადასხვა მათ ქრონიკულ დაავადებებს, ვაკეთებ კვლევებს, გამოკვლევებს, ასევე დიდ ყურადღებას ვანიჭებ ფსიქოტიპს და ფსიქოლოგიურ მომენტებს პაციენტისა. მუშაობთ პაციენტის დაავადებების ფსიქოსომატიკაზე, ვასწავლი ძალიან ბევრ აღმოსავლურ, ვაცნობ ძალიან ბევრ აღმოსავლურ საინტერესო ინფორმაციებს, რომელიც დაკავშირებული არის კვებასთან და ასევე ჯანსაღწყობის წესთან და სწორკვებასთან. ვასწავლი სხვადასხვა ვარჯიშებს, ძალიან ელემენტალურებს, რომელიც არის სუფთა ფიზიოლოგიაზე დაფუძნებული და ჰორმონალურ ფონზე დაფუძნებული და ძალიან ბევრ სხვა რამეს. დაახლოებით ეს ჩემი კოუჩინგი შედგება რამდენიმე გაკვეთილისგან, 6-7 გაკვეთილისგან და მონიტორინგს უტარებ, აი დაახლოებით თვე-თვენახევარი გამოდის პაციენტთან ყოფნა, ხო, მონიტორინგს უტარებ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე ვაძლევ ინსტრუმენტებს პაციენტს, თუ როგორ და რანაირად მოიხმას მერე ის ამ ინსტრუმენტებს, ეს უკვე მიდისი გადასაწყვეტია. უპირველეს ყოვლისა, კოუჩი იმიტომ ასჭირდება ადამიანს ნებისმიერ საქმეში, ხო, რომ მას მოსჭიდოს ხელი და ატაროს აი ესე იმ გზაზე, იმ სწორ გზაზე, რომელიც შეიძლება ხედავს ადამიანი იმას, მაგრამ უკვე თვითონ ვერ დგება იმ გზაზე, არ ყოფნის ან ნებისყოფა და ცოდნა შესაბამისი ინფორმაციის მიცემა. და ზოგიერთ რაღაცებს სჭირდება საკმაოდ დიდი ხანი, თვეები, ხო? დაუშვეთ იმას, რომ გამოიმუშაოთ ჩვევა, დაუშვეთ იმას, რომ აღარ ჭამოთ, აღარ მიიღოთ ტკბილის საკვები. ეს ბიოქიმიური პროცესებია და ფიზიოლოგიური პროცესებია და ამასაც სჭირდება განსაკუთრებული დრო. აი ამ ძალიან ბევრ რაღაცებზე მე ჩემს ვებინარებში, წინა ვებინარებში ვსაუბრობ. ასევე ძალიან ბევრ პრაქტიკულ მონაცემებს ვაძლევ ჩემს მასტერკლასებზე და შემდგომი მასტერკლასი მე ახლა ანონს გავაკეთებ მასტერკლასთანაც დაკავშირებით, რომელიც მე უნდა ჩავატარო 25 სექტემბერს. ეს არის ფასიანი მასტერკლასი, სადაც მე ძალიან ბევრ პრაქტიკულ
მონაცემებს მივცემ პაციენტს. ანუ ის იმ აი რასაც მე ზოგადად მე ვასწავლი კოუჩინგებზე და მასტერკლასზე, ეს არ არის ერთჯერადი. Ეს არ არის, რომ თქვენ იმ წუთში უნდა ეს აკეთოთ, იმიტომ რომ თქვენ იმ წუთში ვერ გააკეთებ, ამისთვის უნდა მომზადება, მომზადება ფსიქოლოგიური მომზადება უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ეს რჩება თქვენთან მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში. თქვენ შეგიძლიათ იხიმძღვანელოთ ამით მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში, ხო? Da, masterclass-ul meu m-a ocupat aset recepte, romelicari, zgatulili, normalul, da, balansire, bucă, bastan, dar ismi și obicat, când și gizli, nilane la moi, obicat, ai im, șakri s-a septuat, da, muche de bune bizganați, da, mirot is story de sulpasovani, ulupa, rața ciro aris, ovel de ura, da, da, მე ძალიან ბევრ ზოგადად მე ჩემი პირადი ინდივიდუალური კოუჩინგების მასალებს გაგაცნობთ აი ამ მასტერკლასზე გასწავლით და ჩაგაწერინებთ ინდივიდუალურად ბიზნობრივად იმ რეცეპტებს რომელიც თქვენ დაგჭირდებათ თუ მე კორექცია არამე დაგჭირდებათ ეს უკვე მე ვინც მოინდომებს ჩემ პირად კოუჩინგში მოსვლას იმას უკვე ინდივიდუალურად მიმყავს უკვე ეს პაციენტი აი იმ ბევრ იმ ყველაფერთან ერთად რაც დავასახელი და რა ჩამოთვალე. Ასე რომ შეგიძლიათ შეიძინოთ დაესწროთ, ან შეიძინოთ ჩემ ჩანაწერი ჩემი მასტერკლასისა. რეცეპტები წონასთან, წონის დაკლებისთვის და ვინც ესეთი პრომოუშენი გამოვაცხადე მე, პრომოუშენი წახალისება, მე ჩუქნი, ვაჩუქებ აი ამ ჩემ მასტერკლას უფასოდ მათ ვინც შეიძენს ჩემ მასტერკლას, რომელიც მე მაქვს და ჩავატარე, შექმნათ ჩვენი ახალგაზრდობის კოდი. Ანუ თქვენ საშუალება გექნებათ ერთ ფასად შეიძინოთ ორი მასტერკლასი და მთელი თქვენი ცხოვრება იქემძღვანელოთ ამით. Და ძალიან ბევრ ამაში დაგეხმაროთ, იმიტომ რომ მე უამრავ ინფორმაციას ვიძლევი. Მეგობრებო, რასაც მე თითქმის ვაკეთებ, აი ამ ჩემ კოუჩინგებში, ვებინარებზე, მასტერკლასებზე, რასაც მე თქვენ გასწავლით, გინდათ აი ამას ესეთი კითხვა არა, ანუ რეპლიკა თუ რა დავარქვა, არ ვიცი, კომენტარი უფრო სწორედ იყო. ჩემ ჯგუფში, ნუ მე არ მჯერა, იცით, რომ 100%-იანი არაფერი არ არსებობს, ანუ 100%-იანი როგორ შეიძლება იყოს გახდომა და ასე შემდეგ, ანუ რამე სისტემა როგორ შეიძლება იყოს, რომელიც მე ვიშველის ციკლო წონაში დაკლებაში და ასე შემდეგ. მე რასაც თქვენ გაძლევთ, ხო? მე ხო რატო დავიწყე აი ისტორიკების სისტემის შემუშავება? ეს მე პირველი სკოლისა თქვენთვის ხომ არ დამიწყე, არა, უპირველეს სკოლისა დავიწყე ჩემთვის. Ну ნებისმიერი ადამიანი, ვინც ესე იგი სულფასოვანი ადამიანი, მოაზროვნე ინტელექტუალი, უპირველეს ყოვლისა ფიქრობს თავის თავზე. თუ თქვენ თავზე არი ფიქრეთ, მოდის მარცხი. ვერაფერს ვერ აკეთებ. მე ეს ყველაფერი გავიარე უკვე ცხოვრებაში, ანუ მე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს და აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, და იცით რა შეასაქმე კიდე ცხოვრებაში ადამიანი არ არის დაცული არაფრიდან. ის რაღაც ობიექტურების რაღაცა სიტუაციები ყველას გვემართება ცხოვრებაში. Da, meci, da, cum vine, amuna, clisi, arvar, da, am samit clisi, mi-i zrahaca, ubedure, ba, rasaca, pia, da, da, mi-i marta, meci, score, ba, și hon. Am tu luba, sunt dacă aș fi de bice, mi-i ugeahist, eu, tanda, mi-i marte, ba, și am ancem și gamui, ce zali de distresi, da, fizicuri, da, tu ești, da, ai am fizicuri, ma, da, tu ești, zlier, ma, stres, ma, da, udziloba, am tit, cu zertit, le zgamu, ba, și gamui, tu ia, metabolului sindrom. Hormonalul ritual s-a zresit, ce asakši, mi araperi argan mitstia, metabolul sindrom iarț amunsulia, da, olotus mi avit anțelț, da, se tocat, e ce mi geneticul ritual s-a zresit, asem, ma că mi ara sudes, problema ara cu nara nail, a se tocat, o nasta mi martebași. Magram, ai am ertițelis, a se tocat, ai am stresi ședegat, mi am cortizol de strese, da, se șemnec. Ასევე ჩავატარე ვებინარი, თქვენ შეგიძლიათ მოუსმინოთ ამ ვებინარს. მე ეს ყველაფერი გავიარე ჩემ თავზე. Და როცა უკვე ცოტა მოვიკრიფე ძალა, მოვედი გონზე, აი ამ შოკისგან და სტრესისგან, მე დავიწყე ყველა იმ მასალის, ასე ვთქვათ, ჩემ თავის ტვინში და ჩემ ცოდნაში რაც იყო, ყველა იმ მასალის მოკოწიწება და მოგროვება
დავიწყე წერა და შევქმენი ჩემი თავისთვის უპირველეს ყოვლისა აი ეს სწორი კვების სისტემა, რაც ითვალისწინებს ყველა იმ ყველაფერს, ხო, რასაც მე ვასწავლი პირად კოუჩინგში. ანუ მე ამ ყველაფერს ვაკეთებ და ამის შედეგად, ნუ როგორ შეიძლება ვთქვა, რომ მე ორი თვის შედეგად მივიღე რა შედეგი, ხო, მივიღე ის შედეგი, რომ მოვიკელი 8 კილო, ყველანაირი დიეტების გარეშე, ნუ დიეტა ზოგადად ეს რაციონალური და დაბალანსირებული კვება, ხო? ყველანაირი ასე ვთქვათ დიეტების გარეშე და 10 სანტიმეტრი გარშემოწერილობა, წელის გარშემოწერილობა. ეს რაღაცა ორი თვის განმავლობაში. Da, mi ეს ყველაფერი, რასაც მე აი შემდგომ მე აი რეცეპტებში ათ მასტერკლასში მოგცემ, ხო? მე ეს ყველაფერი შევადგინე, მე ეს ყველაფერი ვისწავლე და გამოვცადე ჩემ თავზე და მე შემდგომ აი ასე მივიღე ამ ყველაფერზე ასეთი, ასე მივიღე და ვიღებ კიდე იმ შედეგს. მე სულ ყოფილი ბოლომდე შედეგამდე არ მისულვარ და ჯერჯერობით ვერ მივალ რომ მე მაქსიმალურად აღმოფიქრე ის ფაქტორები, რომელიც უწყობს ხელს მეტაბოლურ სინდრომს, მაგრამ ჩემი ცხოვრების პირობებიდან გამომდინარე, რომ მე ისე უვლი ძიმი პაციენტს და ნუ ისე უძილღამები მაქვს, მაგრამ ისე აღარა მაქვს, ისეთი რაოდენობით აღარ და იმ ხელა სტრესი და იმ ხელა დატვირთვა აღარა მაქვს, რომ მე მოვახდინე ჩემი თავის მობილიზაცია და ყველაფერი დავარეგულირე, მაგრამ ნუ ის კერა მაინც არის და მე ბოლომდე ასე ვთქვა, მე მივდივარ შედეგამდე, მაგრამ უპირველეს ყოვლისა დაიმახსოვრეთ, თუ ადამიანს არ აქვს სრულყოფილი ძილი, იქ მთავრდება ყველაფერი. ძალიან უჭირს ადამიანს ჩაჯდეს სწორ რეჟიმში და დაბალანსირებულ, გინდა დაბალანსირებულ უკვებაში და გინდა დაიკლოს ტონუსში. ეს უპირველეს ყოვლისა უნდა მივაქციოთ ყოველთვის ძილს ყურადღება. მე შიგადაშიგ ჩემ ვებინარებზე ამაზე ვამახვილებ ყურადღებას, პირად კოუჩინგში ამაზე ძალიან ვამახვილებ ყურადღებას. ასე რომ მეგობრებო, რომ მოდით გადავიდეთ დღეს იმ თემაზე, ეს ყველაფერი მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა დღეს და გადავიდეთ იმ თავად თემაზე, რასაც აქვს ტკბილი სიკვდილი. ხო, მე ტკბილი ბჭალებში ჩავსვი ეს დასახელება, იმიტომ რომ ნუ სიკვდილი ტკბილი არ არსებობს, მაგრამ გამომდინარე აი იმ სიტუაციიდან, რა სიტუაციაშიაც დღეს ჩვენ ვიმყოფებით. ხო, იცით, თუ ჩვენ 30 და 40 წლის წინ და 50 წლის წინ არავინ არაფერზე ყურადღებას არ აქცევდა, არანაირ ეტიკეტკებს, რაც კი რამე საკვებზე იყო, ან იყო თუ არა 50 წლის წინ, იქეც არ ვიცი, ესეთი დაწვლებით მონაცემი ამა თუ იმ საკვებთან დაკავშირებით, არ ვაქცევდით ამას ყველაფერს ყურადღებას და არც ესეთი მეტაბოლური სინდრომი იყო გახშირებული და აი ეს პირდაპირი გაგებით ეპიდემია, სიმსუქნის ეპიდემია მსოფლიოში საერთოდ არ იყო ამისი პრობლემა, როგორც არის დღეს, ხო? აი რამ განაპირობა ეს სადვეძებოთ, საიდან მოდის ეს ყველაფერი, ხო? ნუ ტკბილი იმიტომ დავარქვი, რომ თქვენ მივხვდით, ეს ყველაფერი მოდის შაქრით. აი ეს რეზიუმე საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ჩვენი ჯანმრთელობის იქიდან, რომ ეს მოდის ყველაფერი შაქრიდან და რატომ მოდის შაქრიდან, იცით? ეს ამაში მთლად ჩვენც არ ვართ დამნაშავეები. ეს არის ცალკე ბიზნესი, რასაც მე ამას ზოგადად შევეხები. დღეს აი და რამდენ კონტექსტში ზის აი ამ კვებასთან დაკავშირებით, აი ამ პროდუქტებთან დაკავშირებით, გავაკეთეთ ჩემი პატარა რაღაცა ექსკურსი და ანალიზი იმ საკვებთან დაკავშირებით, რაც დღეს ჩვენს დახტებზე, ჩვენს მაღაზიაში და ჩვენ არ ვაქცევთ ამას ყურადღებას არასოდეს. იცით, სხვადასხვაურს მე პირველად მივაქციე ყურადღება აი ამ რაღაც აბრავიატურებს, რაღაცა მონიშნებს, რაღაცა აი ნიშნებს ეტიკეტებზე 30 წლის წინ, როცა გამოვიდა ეგრეთ წოდებული ე ევროპის ნიშანი, ე იოშკებს ვეძახოთ ხოლმე ჩვენ რუსეთში, სადაც მითითებული არის ე და ციფრი არის, ის განსაკუთრებული ციფრი განსაკუთრებულ კანცეროგენთან და განსაკუთრებულ მავნე ნივთიერებასთან არის დაკავშირებული. პირველად მაშინ მივაქციე ყურადღება, იმიტომ რომ ეს იყო მასიური და ყველა, ხა ჩვენ ექიმები ხოლმე ყველა ერთმანეთს მეკითხებოდით ხოლმე, რომ ნუ რა არის ეს, ეს რა გამოჩნდა, ხო, ეს ახალი რაღაცა, იმიტომ საბჭოთა კავშირის დროს ესეთი რაღაცები ჩვენ არ გჭირდა და არ ვეძებდით ამ რაღაცა კანცეროგენულ რაღაცებს საკვებში. აი იქიდან დაიწყო ჩემი ათეული წლებია მოდის ციკომაკო ინფორმაციის შეკოწიწება იმ სწორკვებასთან დაკავშირებით და იმ ჯანსაღ ცხოვრების წესთან დაკავშირებით. იმიტომ რომ მივხვდი, რომ ესე იგი რაღაცა იცვლება, დაინგრა ის ჩვენი სახლი,
ის ჩვენი ცხოვრება, მე ვიძახე ის პერიოდი, როცა მე ცხოვრობდი საბჭოთა კავშირის დროს და ანუ მოდის ის რაღაცა ახალი და რა არის ეს ახალი, ხო უნდა გვცოდნო და სამწუხაროდ როგორც ექიმმა და როგორც სამედიცინის მუშაკმა წავაწყდი პირველეს ყოვლისა აი ამ უარყოფი. ჯერ მაშინ თქვა არ მესმოდა ეს რა იყო, ხო? კი მოგცეს მაშინ მახსოვს ინტერნეტი არ იყო და არაფერი არ იყო, მაგრამ ჩემმა პროფესორებმა და ჩვენთვის ვიძიებთ რაღაც ინფორმაციას, მოგცეს რაღაცა მწირე ძალიან ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომ გაგვათიცნობიერეს, რომ ეს არ არის კარგი და მიაქციეთ ყურადღება ეტიკეტებს, თუ აი ესეთი რაღაცეები არის, ხო, მოერიდეთ იმ პროდუქტს. მაგრამ მე შემდგომ ისეთი მასიური შემოსვლა დაიწყო ამ პროდუქტის აქვეყანაში, რომ ну амас ицит ну веравин вегар гаачере ყველა ვერ დააკონტროლებდა ამას, მაგრამ შიგადაში მე არ გეუბნები თქვენ რომ ყოველთვის ეტიკეტები აკონტროლებთ, მაგრამ თუ თქვენ გადახედავთ რამდენიმე ეტიკეტკას, ხო, იმას რასაც თქვენ მიირთმევთ ყოველ დღე, თქვენ მიხვდებით თუ სად არის აი ის დამალული იგივე წალებში შაქარი. მე ეს გავაკეთე რამდენიმე პროდუქტთან დაკავშირებით, მე გეტყვით და ჯილ პირველ ყოვლისა მინდა გაგაცნოთ რაღაც მონაცემებს, საერთოდ რატო დაიწყო აი ესეთი ბუმი ამ შაქართან მიმართებაში, რატო დაიწყო აი ესეთი ბუმი ცხიმის საწინააღმდეგოდ მიმართებაში და საერთოდ ვის ჭირდებოდა ეს და რისთვისაც ჭირდებოდა და რა არის ეს და საიტკენილის, ხო? საიტკენილის მიდის ჩვენი უბედურებისკენ. ანუ ნებისმიერმა ადამიანმა უნდა მოვაროს თავის თავსა და მეგობრებოდა ზუსტად აი იმ ტვებით პროდუქტებიდან უნდა დავიწყოთ ჩვენი თავის ნულა. ანუ აი იქ უნდა შევიცვალოთ ის მენტალიტეტი, ის მიდგომა და უნდა ვიფიქროთ ჩვენ თავზე უპირველეს ყოვლისა და აი ესეთი ციკომაკო რაღაცეებით ვინარჩუნებთ ჩვენ ჯანმრთელობას. ჩვენ ჯანმრთელობას იმით კი არ ვინარჩუნებთ, რომ მე დაგიწეროთ რეცეპტი ამა და იმ წავლესაც ახვილეთ აფთიაქში, იყიოთ ის რეცეპტი, ის პრეპარატები, დალიოთ და იყოთ კმაყოფილები. არა, ნუ ეს არ არის ასე თქვა გამასალჯანსაღავებელი ბუდის მოიხდი, რომ ჯანმრთელები ვიყოთ, არამედ უნდა ცოტა სხვანაირად მიუდგეთ ჩვენ ცხოვრებას. 55 წელს 34 პრეზიდენტი ამერიკის გარდაიცვალა უცბად და ნუ მეცნიერებმა აწეს განგაში და დადეს დიაგნოზი, რომ ზოგი იძახოდა, რომ ესე იგი პრეზიდენტი გარდაიცვალა 11 შაქრის მოხმარებისგან, ზოგი იძახოდა, რომ ეს არის ცხიმების ბრალი. მეცნიერების ასე ვთქვათ, აი ეს მიმართულება გაიყო, ზოგი ისე იძახოდა, ზოგი ისე იძახოდა, ნუ საბოლოო ჯამში მაინც გადმოქაჩა შაქარმა და დაადასტურეს, რომ ყველაფრის უბედურება, ხო, მოდის ცხიმებიდან და ცხიმებს უნდა გამოუცხადოთ ომი. შაქარმა მოიგო, ცხიმებს უნდა გამოუცხადოთ ომი. Ну, маши, ჩვენ საბედნიეროდ маши საბჭოთა კავშირის დროს ვიყავით დაცულები აი ამ ფარსიდან და ჩვენ ეს არ შეგვეხო, მაგრამ ну, ეხლა გვეხება ეს და ძალიან კარგად და ძალიან საკმაოდ ვიხედავთ, ხო? ეს ექიმები ყოველ ნაბიჯს სამწუხაროდ. და მსოფლიოში დაიწყო ესეთი ბუმი. ძის ცხიმი, ასე თქვა. დაიწყო ცხიმის საწინააღმდეგო ბრძოლა. დაიწყო დაბალცხიმოვანი პროდუქტების გამოშვება და ეს იყო მასიური. ყველგან წავიდა რეკლამა შაქართან მიმართული და პირდაპირი რეკლამას და ასე თქვა გვერდითი რეკლამას გააქტიურდნენ ესეთი ბრენდები, ყველასთვის ცნობილი ბრენდები, როგორც არის Coca-Cola და Pepsi და სხვა, ასე ვთქვათ, სასმელები, გაზიანი სასმელები, სადაც n რაოდენობით შედის შაქარი. და წავიდა, ასე ვთქვათ, მიზანი მართული კამპანია. შაქრის გიგანტების, მრეწველების გიგანტების კამპანია. ანუ გამოიწვია ძალიან დიდი უბედურება მსოფლიო მასშტაბით. 1820 წელში, როცა გამოჩნდა, ასე ვთქვათ, წარმოებაში, როცა გამოჩნდა შაქარი და შემოვიდა ადამიანის ცხოვრებაში ესეთი მოხმარებით, აი იმ შაქრის სახით, რა შაქრის სახით და ჩვენ დღეს გვაქვს, ეს იყო 1820-30 წლებიდან და ეს ნელა-ნელა უკვე ესეთი პიკი მიდიოდა ზევით ნელა-ნელა ამ იმის მოხმარებისა, შაქრის მოხმარებისა. მერე შემდგომ რაღაცა პერიოდი ეს შაქრის
მოხმარების პიკი გაჩერდა. Ai răgază 80 წლები, 90-იანი წლებიდან 70 წლამდე. 80 წლიდან ისევ წავიდა აი ესეთი პიკი შაქრის მოხმარებისა. Ამასთან ერთად მიდიოდა დაავადების ზრდა და გაჩერება სიმსუქნესთან დაკავშირებით, დიაბეტთან დაკავშირებით, გულ-სიძახთა დაავადებებთან დაკავშირებით და როცა გაჩერდა, ხო, სიტუაცია იყო ისეთი, როცა გაჩერდა აი ეს ყველაფერი, მეცნიერები ზუსტად არ იყვნენ ჩამოყალიბებულები, საიტკენ გადახრილიყვნენ, შაქრისკენ თუ ცხიმისკენ. როცა უკვე გადაიხარნენ შაქრისკენ და მისცეს მწვანე შუქი შაქარს, წამოვიდა ზრდა სიმსუქნის ეპიდემიებისა, წამოვიდა დიაბეტების ზრდა, სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებისა, მეტაბოლური სინდრომისა და ასე შემდეგ, რაც დღეს უკვე ეპიდემიებად არის გამოცხადებული და საკმაოდ ძალიან ცლად არის მთელ მსოფლიოში. აი შაქა ჯანსა, იცით, აი საბოლოო დრო ჯანსავი კვება უკვე იმდენად შელახულია, აი ეს თვითონ დასახელება, რომ მე დავწუნდი ამაში, როცა 2015 წელში გამოვიდა დოკუმენტალური ფილმი ერთ-ერთმა უბრალო ადამიანმა, მეცნიერებთან, ექიმებთან და კვლევარებთან ერთად, ავსტრალიელმა დეიმონმა, სახელი დეიმონი არის, გადაწყვიტა, რომ ჩაატაროს ექსპერიმენტი, მენტალური ფილმი, ექსპერიმენტი ჯანსა კვებასთან დაკავშირებით. გადაიღეს ამასთან ფილმი და რომელმაც ეს იგი შოკირება მოახდინა. მე მინდა დღეს აი ამ ფილმის რაღაც ნაწყვეტებიდან ასე ვთქვათ, ამონარიდები გავაკეთო და დაგანახოთ თქვენ თუ რა არის შაქარი და რას გიკეთებს ჩვენ შაქარი. ეს პიროვნება თვითონ ეს კაცი დეიმონი ცხოვრობდა სრულყოფილი ცხოვრებით, მკვებით, იკვებებოდა სრულყოფილად მანამდე და აი რაც ესე იგი დაიწყეს ეს ექსპერიმენტი, ორთვიანი ექსპერიმენტი ჩაატარეს, დაიწყეს ეს ორთვიანი ექსპერიმენტი ჯანსა კვებასთან მიმართებაში და ყველა ის ძვირიანი პროდუქტი, რასაც ის ყიდლობდა ეს ამ კამპანიის ფარგლებში, იყო ყველა გადიოდა მიუსლები, სხვადასხვა წვენები, სხვადასხვა დაბალ რაღაცა იმიანი, ცხიმიანი, ასე ვთქვათ, იოგურტები და ეცით, ამერიკაში ძალიან ისენი არის, პოლფაბრიკატები არის ძალიან ბევრი სხვადასხვა დასახელებებით, მე ფაბრიკის მოვიდი ამ დედასახელებას ვერ ჩამოვთვლით, ვერ ჩამოვთვლით კი არა, ნუ არ ვიცი, ხო, ის რაც ამერიკაში იყიდება ის პროდუქტები, მაგრამ აი რასაც აქვია პოლფაბრიკატები ჯანსაღი ცხოვრებისთვის და ჯანსაღი კვებისთვის. ყველა აი ის რაციონში, ხო, დაიწყო შეყვანა ყველა იმ პროდუქტისა. ზოგადად მე არაერთხელ გამიმეორებია, რომ საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან გამომდინარე ის გვეუბნება, რომ დღეში ესე იგი ნორმა არის, რომ თქვენ მიიღოთ 6 ჩაის კოვზი შაქარი. შაქარი პირდაპირი გაგებით არის ეს ნათქვამი. მაგრამ რა კი არსებობს დამალული შაქარი ჭალებში, ხო? და მიიღოთ ნაკლები, რომ არ გადაამეტოთ დოზას. დღეს საშუალო ამერიკელი მეგობრებო 40-50 იმას და 60 ჩაის კოვს შაქრამდე ადიან დღეში. აი გამომდინარე თავიანთი ჯანსაღი კვებიდან, რომელიც მათ ასე უწოდებენ ისინი თავიანთ ჯანსაღ კვებას, აი ამ იოგურტებს, სადაც ეს დამალული შაქარი არის, აი ამ მიუსლებს, სადაც ეს დამალული შაქარი არის, ამ წვენებს და სხვადასხვა რაღაცა პოლფაბრიკატებს. და დაიწყო აი ეს ექსპერიმენტი. დღეში ამ ექსპერიმენტატორს, ამ დეიმონს უნდა შეეჭამა 40 ჩაის კოვზი შაქარი. უნდა მიიღო ეს. იცით, ის ეკითხებოდა, თუ მე როგორ რასახით უნდა მივიღო, როგორ 40 ჩაის კოვზი, სად უნდა მოვიძიო ამდენი. და მე უცებ მიხვდა, რომ დაიწყო ზუსტად ყიდვა იმ პროდუქტებისა, ჯანსაღი პროდუქტების ყიდვა, ნახარო სიტყვაზე ვიძახი, ერთ ზოგიერთი მონაცემი მე მიწერია, სიტყვაზე ვიძახი ერთ იმაში, ხო, წვენში, აი ერთი ერთი ჭიქა წვენში, სიტყვაზე ვიძახი იმას яблочный იმისა, კაცო, ვაშლის წვენში არის 9 ჩაის კოვზი შაქარი. აი წვენში, ჩვეულებრივი წვენი, რომელიც იყიდება
მაღაზიებში, რომელიც არის ძალიან ჯანსაღი, ბჭყალებში ვიძახი. კაცი გაგიჟდა. ის მიუსლი, რომელიც მან დილას ჩაიყარა და უნდა ზევიდან დაესხა იოგურტი. Იყო 6-7 ჩაის კოვზი შედიოდა იმ მიუსლიში, იმ იოგურტშიაც 4-5 კოვზი ჩაისა შედიოდა. ეს უნდა დაეყოლებინა მას, ასე ვთქვათ, წვენით, ჯანსაღის საკვები წვენით, ყურძნისა, გინდათ ყურძნისა, გინდათ იმისა, ვაშლის წვენით. Და ესე იგი, კაცი გაოცებული დარჩა, რომ ის, ესე იგი, 2-3 წუთში დილის საუზმით ავიდა 20 იმამდე, ჩაის კოვზამდე. ეს არის, აი, ის დამალული შაქარი, რაზედაც მე თქვენ გესაუბრებით, და ის დამალული ნახშირ წყლებში რომ იმალება, აი ეს შაქარი, მერე შემდგომ დაშლის შედეგად, რომ მერე ისეთი, რომ მაინც შაქარი გამოდის. Da, მერე შემდგომ სადილი ნაშუადღებს და საღამოთი კვება, ხო, იმას არანაირი, ასე ვთქვათ, ის არ ქონია, ძალიან იოლად მიაღწია იმ 40 ჩაის კოვს დღეში. Мере მე თვითონო გადავწყვიტე, ერთიო მენახაო და უშვათ, აი იმ 9 ჩაის კოვზი რომ იყო, აი ამ წვენში, ხო, წყალშიო ჩამეყარაო სუფთა შაქარი 9 ჩაის კოვზი და ის დამელიაო. აი ესეთი ექსპერიმენტები ჩაატარა ამ ორი თვის განმავლობაში. Რაღაც 2-3 კვირის შემდეგ მან იგრძნო დაღლილობა, მან იგრძნო ტვინის გათიშვები, აზროვნება ცოტა რაღაც დაუქვეით და უკვე ისეთი აქტიურად ვეღარ აზროვნებდა, ვარჯიში უკვე ეზარებოდა, იყო სახე ჰქონდა, ასე ვთქვათ, შეშუპებული, ვეღარ დგებოდა დილაობით, ჰქონდა ესეთი დაღრილობის ის, რომ აღარ უნდა ადგომა კიდე ეძინება, თვალების ქუთუთოები იყო შეშუპებული, მუცელი გაეზარდა, ვისცერალური ცხიმი გაეზარდა, ადინამიური გახდა. ანუ აი რაღაცებს გძნობდა ეს კაცი, რომ რაღაცები უკვე ემართება. Ну, რაღაცა 2-3 კვირის განმავლობაში. ერთი თვის თავზე, რომ მონაცემი მაგარ და აქ ჩაწერილი, ერთი თვის თავზე, ბოდიში 12 დღის შემდეგ, რომ გაისინჯა მან, რომ აიწონა, მომატებული ჰქონდა 3 კილო და 300 12 დღეში. Აი ესეთი ჯანსაღი საკვების მიღების შემდეგ 12 დღეში და გარშემოწერულობა წელის, ხო, მოემატა 7-8 სანტიმეტრი. აიღეს, მანამდე რა თქმა უნდა ჩატარდა ყველა მონაცემები, ანალიზებისა იყო სრულყოფილი, ჯამთელი. შემდგომ დაინახეს, რომ უკვე დაიწყო რაღაც 3-4 კვირის შემდეგ ერთ-ერთი ფერმენტის აწევამ, ერთ-ერთი კომპონენტის აწევამ გვიძლისა, რომელიც არის პასუხისგებელი ანთებისა და რომელსაც მიყავთ ციროზისკენ, მერე შემდგომ გვიძლი IOTS, ესეთი, ну, ესეთი ის არის ფერმენტია, ესეთი მაჩვენებელი არის. ეს მაჩვენებელია იმისი, ტრიგლიცერიდების, ანუ ცხიმების მომატება წავიდა კიდე სისხლში. ეს ყველაფერი ვისცერალური ცხიმის მოემატა, ეს ყველაფერი მის მაჩვენებელი იყო, რომ შინაგანი ორგანოები უკვე ეხმეოდნენ ვისცერალურ ცხიმში. და ეს ვისცერალური ცხიმი არის ისეთი რამ, რომელიც შედეგადაც მერე უკვე ძნელად ორგანო უკვე ძნელად ფუნქციონირებს, ხო? იმას საკვები აღარ ეწნება სიძოთა სისტემით, ჟანგბადი აღარ ეწნება და მიდის უკვე იგივე გვიძლი, მიდის უკვე ცხიმოვანი გაცხიმოვნებისკენ. აი ეს ყველაფერი ამ ადამიანს დაიწყო რაღაც 2-3 კვირაში ესეთი ჯანსაღი კვებიდან გამომდინარე. Da, și gata și când văd aia, am zis, gubus, meținere, mi s-a ieșit din obre, văd din tura, te văd, am zis, organism și, dar aga muițuia, rasițuia, da, șacari. Da, s-a văzut, geam și am pirone, m-am miro, i s-a orit, i s-a văzut, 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 და ეს საბოლოო ჯამში გამოვლინდა ისე, რომ კაცმა ჩაატარა თავის თავზე ექსპერიმენტი და დაამტკიცეს ის, რომ უნდა აუცილებლად მიხედონ
Ai am reclamat, dar reclamat, aris, zogadat, bis industria, și nu e ca Mihedon, e zalinar bilat nad cami, aris, e sati ulic, le-mi modista, nu a ca business, sau sari nardane, magra. Și e spune că nimic, omat ardiber, ce mi-e Mihedon, ce mi-e tap, ho, e gigante, mi-e ce mi-e tap, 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 ce Şacari, zedmeti şacris măhmari, ba aritos metabolul sindrom. Nu da, asi şemdeg. Da, titul ești meținiere, bi aiam kinoși, ho, ești filmi, documentalul filmi, roga, da, iras, ki, nu, e citit, zahie, ki, ești araris eticuri, araris mizan, araris arki, magra, mi citak, putanari, dacă așa, magra, ce Coca-Cola, upetas, ești anis, ragata, şacris, didi, armoi, bili, gigante, upetas, și nu na, chat, aroi, seminari, training, gebi, prezentație, mi-am spus, dacă aș fi rebitro, es ar iceos metabolul sindrom, dar ușor amatu im sau obis mireba, rasat mevț armoe. Este nea că te bine amas. Nu rau că tu buci și tu, mireb tu, tanhasu, variere, tu ești ariere buliare, s-a primit și es. Mi-ar fi sa haza arui zahi, e scolte de tafice bulia. Da, ai se ti ragat ragat hric, evit, ho, ești virața gigantă și eu, plus, razi ce-s hajze. Acide este ti monatii mebi coi crom, sacobi produ, sacobi industria, ușeș este ti saucar tablet, este se crede ciuda tablet care este crea, ai pata rubricet epșiare, este ti tablet epșiare, tuen, și gîde anu, gîndat rubi rot țare, magram argi cu atun țare, receptorii bevera argi cu amet, tuen i com țare iar de lângă vergeam, kima tonu ebiti industria, gabo ușu, aseti, sau țari, tablete, mi dai de pe ei, se gai tot ne baise, țava se scși, dar mere și am dat cuen, aire, țare, țița cas, șeceam, dalet, dzma, ce ulebri, da, gdznop țit că bos, da, ara, ai cuen, armurie, ram, deni, sahit, Ebit industria, șemuham, șuies organism și ai es șakari. Ohont kit avisi biznesi gaun, jobesul ăsta, ohont kit avisi biznesi noigos, is miliarde mi, da, nu rasa ca keteme. Es titon es pirovne, ba es demoni, es kaci aris australidan, da, australia și arian aborigene, bitcoin, robot, mugexene, va te zvelit obebi, ctiloit australia și scorobenda. Icați o es pironeba asuli, da, muidzia, masala, da, naharom, ormocitlisci, atfenis, atribilu, este aborigeni, birumule, bita, este dadiodene, titlule, bita, dadiodene, mașini, smagati, scori, bistili, oda, ikobebodnen, ima zasat muklavnen, da, ikrovani, ikobebodnen, titlule, oibiani, se miro, čuenom, čamdito, velur, obidorso, velur, Hah, so vidzie, vidzie, ce tito nu ima, so artculipcio dau, arco ta pute modito. Ano, ormocit li sa sa am de dat ce vera reacție, ne bucă, ai es aborigeni, miroța matan, șeitanes, Coca-Cola, da, pepsim, șeitana, tavisi industria. Ano, tavisi fast foodebi, tavisi polufabricate, tavisi sasmelebi. Da, meri rad specialuri organizația idurebuli gahtarom, daetsko, Erzo a se tucat ragat gajan sareba ai am tobi, sunt platar gam, gam tudarico estomi. Da, etertma metaurma etertit obi sa agzala, arma sus epsistu colis, șetana imataviant region și rom gada etina tavisit obi. Ai eseti davaluri șakari aris, ai eseti mecnierebi, zogierti mecnierebi da, zogierti gigant ebi, șakri armoebeli gigant ebi de concernebi, nu ete benamas, cuen rom, cuen nu mi pot arajan sapi da, se tot ne ade la tune bune, rezultat milicul clave, ho, da, amitom amas da, urdit cuen megobre, rașceam, da, rasva, me ehlaro, Kide me amishem dugo testi una chavat aro. Da, shigidlet aigot kalami da purceli. Imastan dakavshirebit, niftirebata tvastan dakavshirebit, tken nakhshirebit, niftirebata
sula daft tuara darweuli. Ai testi unde chavat arut meri și mi-am bolosi. Da me echla rat me nache aiam ce în magazin și rat să dăm scho. Nachșit scole mi s-a dram din irau din obitare. Nu blo. Ce am ugisa helept. Ai da tamaluli șacari s-a dat țares. Ce am ugisa helept. Da. Tcuin ai echl ruga da helut. Imas da s-a stcuin. E sara risu covel dreu și dihat supermarket și ai rupt o vătă ara. Tcuin echl tu gada controlept. Im s-a comis rațiun. Da s-a stcuin muic martho. Când găsesc din nou, să dăm de niarist, mi-a xloibit mai întâi gătro. Răgătsa grame bim magos tu cânt rațiuns. Aiem şacrisa, răsăs mi-evar tu bedure bam de da sicudilam de mi-evar. Es că bici industria cu uțops, chels imistuistro metaboluri sindromi garcil de scoda. Cui ona şi uțops chelik de cui întâi imitro. Ai tu nebismeri adamienim daitres moulas tavis tavisa. Ce amit gama uchadept, oms ai am concernefta, ai am gigantem. Schoro, mi agar mi gheni imi ragatas, am asti entas moit anes limonati, romilic, ușakto limonati, nu rat kona me avi gheisa, gama dide belidam, nahe, gara neri ușakto limonati, rat kona ușakto ecera, pagram ikshedi sva komponenti, metfel, kide ce am ugisa heleb, ro icodet, ragori, rada sa heleb bitaris, da maluli, esatu is shakris komponenti produkci. Ai dau să avem și as gramieni hațo, ho, ce puteți face? Nașteți plebișe de sami de sami, as gramieni. Și când naiv nașteți plebina, ho, răgază grame bine, atunci unde este cineva subita șacare? Un litru de deși este pasteurizabil magazinul de zece ore, bine, otrhi de șuidi grame șacare, îndată pe șacare ședis. Șuris, samas gramieni, șuris, pachetii ședis, samot ci grame nașteți plebi. Nachivar kiloian macaronși, și de samozat hutmeti, grami nachșit, glebi, puntușa obraut, oras gramieni, puntușa zevina, sezamis marsulebiru, aprie, samoz da ori, procenti și de nachșit, glebi, ciulebiru, odhas, odhmoz gramieni, uri, nachșit, glebi, ari ormuza sami procent, ormuza sami grami și de, aranjanși, as gram și samim teli de epsimia teli grami nașteți glebi ciulibru maiuneși, sama samus da hutmet gramia și orim teli de erti mia teli grami nașteți glebi stici burași as gram și ședi samusim teli de șuidi grami manis burgul și as gram și samus da șuidi da huti brinci și nu este tri brinci gulis cumva ședi nașteți glebi samus da ati da șuidi grami esmerați avic etre etichet chem și megobrevo. Mere, chipsi biromaris, odmuzdal gram chipsi, ședis ori teli, da mesamedi grami șakari, idapri șakari. Colași, nahevali trianși, ședis ati da epsi grami șakari. Esi, trabunie, tu tu dali, nahevali triani, colai, pata rabotli biromaris. Ho, colebi sa budisit. Tken, miret, ori tris normas. Marto akedan, miret, oritris normas, irdapir shakrisa, dara imisa. Iogurti, oras gramien iogurti, nahshit glebi, 14 grami shedis, da shakari shedis, magram arari miti. Temuli shakari. Ai zagata minimaluri, suramdenia, su otsamde produkci, nahe, meratu. Ro, metkentis, ai es metkar, ubrod, mi akciet urat, izrunet kentauze, so, svara peri, absolut urat. Echla, mi raminda, tkuen ertic utit, etit raminda, mi akciot urat, ba ra. Metkuen echla, getuit, ragaț, ragaț, produkte, psara, da sa helebe, so, maskire bahteba, maxire, markire baht. Da, ai amis ikit ibaleba shakari. Agavis nektari. Tu, ese gheetik edze, ceria, agavis nektari. Esi masa nishtam, so mand aris shakari. Es pindapir shakari aris. Ho, ase tukat, charkhli shakari ro ceria. Esi give shakari aris. Brinjis siropi. Avis peri, brinjis siropi. Avis peri shakari. Igive șacaria. Aduc avis pe șacaria, i-citra copilul, turme,
იგივე შაქარი არის, ყავისფერი არის, იმიტომ რომ შაქარი ხო გადის რაღაც მექანიზმის გასუფთავების და ასე შემდეგ, ხო? რაღაც ეტაპზე თურმე ის არ სუფთავდება ბოლომდე და აი ეს რაღაცა ნარჩენები იმისა, ხო? Ara გასუფთავებული ნარჩენები რაღაცები, სანამ მიიღებ თეთრ ფერს, რაფინირებული სანამ გახდება, რჩება ის რაღაცა ნარჩენები, ამ საკვები რაღაცა ნივთიერებებით, რომლებიც არანაირი კვებითი დატვირთვა არ აქვს მას, უბრალოდ ეს იგივე არის ხრიკი კვებითი ინდუსტრიისა და შაქრის წარმოებლების ინდუსტრიისა. Კარამელი იგივე შარაფია, ქოქოსი შაქარია, იგივე ქოქოსის სიროფი, ტკბილი სიმინდი, კრისტალიზებული ფრუქტოზა, ფრუქტოზა ეს თუ გლუკოზა შეუძლია რომ გარდაიქმნეს და ტრანსპორტირება გააკეთოს, ტრანსფორმაცია გააკეთოს ღვიძში, ხო? ფრუქტოზას არ აქვს ამის საშუალება და თუ დიდი რაოდენობით ვიღებთ ჩვენ ფრუქტოზას და ეს არის ხილში. მე ის შემდგომ ღვიძლი ამას უკვე ვეღარ ახერხებს რომ გამოიყვანოს და უკვე იდება ცხიმების სახით ჩვენ ღვიძში და აი აქედან მოდის უკვე გეპატოზე. ან მე მოწყვეტავს აი ამ ცხიმებს და მოდის სიზდავთა სისტემაში, სადაც მე ილექება აი პატარა-პატარა მიკროელემენტებად, მე რომლებსაც ზევიდან ედებათ მე სხვა ცხიმოვანი და ასე თქვა ნადებები და უკვე იქნება აი ქოლესტერინი, ქოლესტერის ბლაშკები, რასაც აქვია. ფინიკის სირო, ფინიკის შაქარი იგივე შაქარია. Dextroza იგივე შაქარია. Ну глюкоза იგივე შაქარია, ვიცით. Ესეთი ოქროს სიროფი იგივე შაქარია, უბრალო სიროფი იგივე შაქარია, რაფინირებული სიროფი, მერე მალტოზა, თაფლი, იმის სიმინდის სიროფი და ფრუქტოზის სიროფი იგივე ასე ვთქვათ შაქარია. აი რომ იცოდეთ ეს ყველაფერი, მეგობრებო, რომ აი ეს ყველაფერი არის შაქარი. ეხლა კიდე რაზე მინდოდა თქვენი ყურადღება გამიმახვილებინა. ეს აი რაც კი რამე მინდოდა რომ ცოდნოდათ, ეს ყველაფერი რაც კი რამე ჩამოთვალე, შეგიძლიათ მე შემდგომ ჩაიწეროთ. ეხლა კიდე ვისაც აქვს სურვილი რომ გავიაროთ ტესტი, აქ თუ არა ნახში წლების ნივთიერება ცვლის დარღვევა, ხო შეგიძლიათ აიღოთ კალამი და ფურცელი, ჩავატაროთ ტესტი ამასთან დაკავშირებით და გავიგოთ თუ რა მდგომარეობაში ვართ. უბრალოდ უპასუხებ კი ან არა. დავიწყოთ. სულ რამდენი ის არის? რაღაცა 20-მდე. კი, 20-ის ამაკ აქ ჩამოყალიბებული თქვენთვის და დავიწყოთ. აი დილით როცა იღვიძებთ. იღვიძებთ ძალიან ძლიერი შიმშილის გრძნობი? კი ან არა. არის თუ არა დილით შიმშილის ძლიერი შიმშილის გრძნობა? შიმშილის არა, ძლიერი შიმშილის გრძნობა. გჭირდებათ თუ არა დილით ყავა ან სხვა რაღაცა სასმელი იმისთვის, რომ ცოტა მოხვიდეთ გონს და ცოტა გამოფხიზლდეთ? კი ან არა? სვამთ თუ არა ერთ ან მეტ ჭიქა ყავას დღის განმავლობაში ან სხვა რაიმე ასე ვთქვათ ენერგეტიკულ სასმელს, რომ ცოტა გამოფხიზლდე დღის განმავლობაში? კი ან არა? ძალიან ხომ არ გიძნელდებათ წონის დაკლება, რომ მიიღოთ თქვენი იდეალური წონა? კი ან არა? 24 საათის განმავლობაში ყოველ 3-4 საათში ერთხელ გინდებათ თუ უშიერი ხართ თუ არა? შივდებათ თუ არა? ძალიან ხშირად საჭმის მიღების შემდგომ გძნობთ თუ არა თავს ესეთი დაბინდულად და ძალა გამოცლილი ხართ თუ არა? ჭამის წინ სანამ მიიღებთ გეცვლებათ თუ არა ხასიათი?
da tu ar șeșteamt, tu când ați revenit, ați spus că ai ragat anca asta, unde ai male male ragat să șeșteamt, tu ai lirul muixnat, ai ragat anca ali, ai ieșit ragat arasasiam, nu hasiati. Ce am ieșit dgom, saat, saat, nahiv ieșit dgom, mec ide minda, minde bahșirat, ava, an ragat să uce brușev geamul. Ce am ieșit dgom, saat, saat, nahiv ieșit dgom, ginde batuara ava, an ragat să ruc ide șegeamul. Dahizia nebuli hart, tuara nu sam șieri hart. Me dalie hșirat gemartebat tuara. Tavistunii da bundva, concentrații da cura drebis moduneva, xirat gemarte batuar, anki anara. Xirat ichez tuarat, kwen tavs, imaze, rom tkwen, gautrit sto bierevlat chamt. Ech xirat ichez tkwen tavs imaze, rom tkwen gautrit sto bierevlat ce chamet ehla ragatsa. Sadili șemdgom, tu când modune basta, zil zgurit, ai sadili șemdgom, nu ca mirtul sadili șemdgom, da, ginda tru, ai auțile blat, raga sa atit cu tu tu pizza, mu cetro, modundet. Xirat, harstuara daglili. Gactuara depresia, an sudi, harstuara sudhasiatze. Rom იწყებთ raimet კმილის ჭამას, აი იწყებთ კმილის ჭამას და ვეღარ აჩერდებით გინდათ რომ სუ კმილი თკვილი ჭამოთ და სუ გიზიდათ კმილისკენ. Კი თუ არა? Თქვენ უპირატესობას რას აძლევთ კმილეულს კვებაში და რაღაც ფუნთუშეულს თუ რაღაცეებს? Კი თუ არა? Zilis tin tura mi-ar șeș, amit ar șeș gizilietru da izi, nu, e tu ara. Gave homar gheguidze, bat, xirat, imiș tu isrum, raga șeș amut. E tu ara. Uprosuet, gave gheguidze, bat, ucă, imiș tu isrum, șeș amut. Că dăm câte ceva de formă de câte ceva. Mă mergui de bagame, îmi spui strom, mă șevceam. Da, rame gheruți de batuara. Da, ver idzine pe cam de, să ne marșeceam, raime. Ese ki ertiki tva iqoro, tkve xshirat geghvizebat ghame, rom shechamot rame. Da tkve xshirat geghvizebat ghame, da veghar gedzinebat. Sanam ar shechamot. Tu ese ki khutze meti pliusi gavt, ai am testis shedegat, kho? Khuti. Khutze meti pliusi gavt. Amis sur, o tchameti kitva iqo sul, tu khudze meti pliusi gaqs. Ai am gamokitvis shedegat, es imas anishnavs, rom tken marto moixmart energiis sakhit glukozas. Rom tkveni organizmi ar aris, tkveni organizmi gadachveulia fiziologiurat, rom moixmaros energiis tsqarot gamoiqenos tskhimi. Da ეს მინიშნება და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ მოშლი გაქვთ ნახშირწყლების ნივთიერებათა ცვლა. Აი ესეთი ტესტი მინდოდა ჩამეტარებინა დღეს და ზოგადად აი ესეთი ვებინარი მინდოდა დღეს ჩამეტარებინა, მეგობრებო.
Mi-am gândit că am făcut filme, am dat quint, visat gnebot, ce am pirat coaching și mostul gepati și bit, e bat, nu didisi am un nebit, gavi a rucit upaso online consultația, dar am bine și am gândit că ce am pasat coaching și da, visat su promotion, romit pe gamul vatsha de ce masterclass standard au și rebit, romit sa ceavat are odsta huci. Es masterclass are recepte bi, odis dacle bi stuis. Da, visat sur sam masterclass-e da streba, sheudzlia sheidzinos chemi pasiani masterclass-i shekhnat chveni akhalgazrdobis kodi. Visas daintereseps es informatsia, khtkhovt momtseret piratshi. Akhla ki me tken gemshvidobebit ketilis uvilebit.